მოგესალმებით. Თავდაკით უმძიმესი რეალობის წინაშე ქვეყანაში ყოველდღიურად დრამატულად იზრდება გარდაცვალებთა რიცხვი. Დღეს არის რეკორდული მაჩვენებელი, ქვეყანამ დაკარგა ერთ დღეში 54 ადამიანი. Დრამატულად იზრდება ასევე ინფიცირებულთა რიცხვი და აი ეს მდგომარეობა დადგა იმიტომ, რომ ქვეყანაში ვერ შედგა მასობრივი იმუნიზაცია, ქვეყანაში ვერ შედგა ადეკვატური და თანმიმდევრული რეგულაციები და მათმა სრულიად დეზორგანიზებულმა, არათანმიმდევრულმა და არაკოორდინირებულმა მუშაობა მიგოხანა იქამდე, სადამდეც დღეს ვართ მისულები. COVID-ის დადებითობის მაჩვენებელი, როგორც ჩვენ ვიცით ეპიდემიოლოგებისგან, როდესაც არის 4%, სასწრაფო სახელმწიფომ უნდა მიიღოს გარკვეული ზომები და მაშინ, როდესაც 4% ქვეყანა იყო ფაქტიურად full lockdown-ში და დღეს, როდესაც უკვე დადებითობის მაჩვენებელი 10%-ია, ერთი დღე რაც სამწუხაროდ გაახსენდათ, რომ გარკვეული რეგულაციები არის საჭირო და ისევ აქამდე ვიყავით გათამამებულები სრულიად არა თანმიმდევრული რეგულაციებით და დღეს უკვე სრულიად არაადეკვატური რეგულაციების წინაშეც დავდებით. არ ვიცით სადამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ დგავართ სრული ტრაგედიის წინაშე. ქვეყანაში ვერ შედგა პირველ რიგში ვაქცინაციის პროცესი, იმიტომ რომ მასობრივი იმუნიზაცია, რომ სრულფასოვნად წარიმართოს, აუცილებელია მასთან ერთად სწორი საინფორმაციო კამპანია და საგანმანათლებლო კამპანია და ჩვენ მოქალაქეებს სამწუხაროდ ვერ მივეცით იმისი საშუალება, რომ მათ სწორედ განსაჯონ თუ რამხელა სარგებელი და როგორი მინიმალური რისკი აქვს ვაქცინაციას. Hospitaluri sektori მუშაობს ზღვარზე. Ჩვენ ვიცით, რომ განაცხადეს ჯანდაცვის სამინისტროში, რომ 8000 საწოლია მობილიზებული და ეს არის მათი სისტემის მაქსიმუმი. Ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად ის რეზერვიც აღარ არსებობს ქვეყანაში, რამოდენიმე საწოლის რეზერვიც კი. Და ასევე განაცხადეს, რომ მობილიზება უნდა დაიწყოს საველე ჰოსპიტალების, რაც აქამდე ყოველთან ხვდებით, რომ ძალიან დიდი ხნის წინ უნდა დაწყებულიყო. Და როგორც ყოველთვის, ყველაფერს ვიცხებ გვიან და აი ამ დაგვიანებულმა ქმედებებმა მიგვიყანა კიდევ ერთ ხელამბავ იმ ტრაგიკულ მდგომარეობამდე, სადამდეც დღეს ვართ მისულები. ლეტალობით მსოფლიოში ვართ მესამე ადგილზე და ინფიცირებულთა რიცხვით მსოფლიოში ვართ მეოთხე ადგილზე. ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის უმძიმესი მაჩვენებელი. Ერთი კვირის განმავლობაში ქვეყანამ დაკარგა 306 ადამიანი, რაც ჩვენი პოპულაციისთვის არის უდიდესი ტრაგედია. Მივედით იქამდე, რომ ფაქტიურად ვართ ჩიხში, ფაქტიურად გამოსავალს ვერავინ ვეღარ ხედავთ და ერთადერთი რაც დაგვრჩენია, რადგან სახელმწიფო სამწუხაროდ ამას ვერაფერს უპირისპირებს და სამწუხაროდ სახელმწიფო ჩვენ რადგან ვერ გვიცავს, თითოეულმა მოქალაქემ უნდა ავიღოთ ჩვენი რიგი პასუხისმგებლობა, რომ გადავარჩინოთ ჩვენი თავი, ჩვენი გარშემომყოფები, ჩვენი ოჯახის წევრები და ჩვენი პირველ რიგში ჩვენი ქვეყანა, რომელიც არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში, ქვეყანა სადაც აი ამ გაუმართავმა ეპიდ მდგომარეობა მიგუყანა იქამდე, რომ ფაქტიურად ეკონომიკურ კოლაფსშია და ქვეყანა სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ყოველდღიურად კიდევ და კიდევ უფრო მეტ ადამიანს ქარგავს. Გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, გავუფრთხილდეთ გარშემომყოფებს და უნდა გავაცნობიეროთ ის, რომ სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ ჩვენი თავის იმედად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო ირანაირად ვეღარ გვიცავს. გისურვებთ ჯანმრთელობას და გპირდებით, რომ მე პირადად რითიც შემეძლება და როგორც შემეძლება ვიყავი, ვარ და ვიქნები თქვენ გვერდით და აუცილებლად ვაქცინაციის მიმართულებითაც დავდგებით ყველანი ერთად და დაგეხმარებით, რათა ლოჯისტიკურად მაინც გავმართოთ აი ის პრობლემები, რა პრობლემების წინაშეც დღეს გავართ. დონაციით მივიღეთ 500,000 დოზა ფაიზერი ამერიკიდან და ელემენტარულად ლოჯისტიკური უზრუნველყოფაც კი ვერ შევუქმენით აი ამ, ასე ვთქვათ, საჩუქარს. Და ჩვენ ხედავთ, რომ დღიდან დაწყებისა ვაქცინაციის დაუსრულებელია ხარვეზები, ჯერ ის, რომ დაიწყოთ ძალიან გვიან, მერე ის, რომ დაუსრულებელი პრობლემები
ერთვის ვაქცინაციის პროცესს, ხან ვაქცინა დაკარგეს, ხან პორტალი იყო გაუმართავი, ლოჯისტიკური პრობლემები, რაოდენობრივი პრობლემები, ვაქცინა და პორტალი ერთმანეთს ვერ დაამთხვიეს და ეს პრობლემები არის დაუსრულებელი. Სწორედ ამიტომ ვერ შედგა ქვეყანაში მასობრივი იმუნიზაცია, ქვეყანას, რომელსაც აქვს უდიდესი პრობლემები, ქვეყანა, სადაც ადამიანური რესურსიც კი უკვე ამოწურულია, ექიმებიც კი 30% სამედიცინო პერსონალის არის დაინფიცირებული. Ვიხოთ ერთმანეთის იმედად და ვიხოთ მხოლოდ ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის იმედად. Იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვართ მარტო. Ვაქცინაციის გარდა გამოსავალი რა გქონდა კიდევ რასაც რეგულაციებში შეგვიძლია ეხლა უკვე ამ ეტაპზე და ეს პროცესი როგორ გასაცილებელია და პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვიტყვი რა. Პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვიტყვი რა. Პრიორიტეტული აქ არის მასობრივი იმუნიზაცია და რა თავარია სრულად ადეკვატური და თანმიმდევრული რეგულაციები და არა ის რაც აქამდე იყო. Რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დადებითობის მაჩვენებელი იყო 4% და სრული ლოკდაუნი ჰქონდა და დადებითობის მაჩვენებელი, როდესაც თითქმის 11% იყო, ფაქტიურად რეგულაცია ქვეყანაში არ არსებობდა. Конкретно, по регуляции.